ნინო კასრაძე მსახიობი. ლიტერატურას კითხულობ ყველანაირს საინტერესოს. ვინაიდან ახლა ძალიან ცოტა დრო მაქვს, ვცდილობ რომ მოვარტყა და ის წავიკითხო, რაც ერთ თქვა რაღაცას მომცემს იმ მომენტში. ანუ ყველაფრის კითხვის დრო ახლა არ მაქვს. ბოლოს წავიკითხე ბეკეტის მოლოი და ვურჩევ მაყურებელს და მკითხველს, რომ წაიკითხოს ეს წიგნი. ახლა ვკითხულობ რუშდის, სალმან რუშდის ეშმაკეულ აიებს და გაოცებული ვარ, უბრალოდ გაოცებული. წლების მანძილზე სულ სხვა რამე მეკონა. უფრო ბრუტალური, რაღაცნაირად უფრო რაღაცა საშივიცი, რამდენი რამე მოყვა ფაქტიურად ირანმა ინგლისთან გაწყვიტა დიპლომატიური ურთიერთობა ამ წიგნის გამო. და აი ეს თუ ამ ტიპის საკითხავი აღმოჩნდებოდა, არ მეკონა, გაოცებული ვარ, რა ვიცი, აი ეს ბოლო ორი რამე, რაც ვიკითხე და რასაც ვკითხულობ. ფურჩევ მკითხველს, დიდ სიამოვნებას მიიღებს. მიჭირს გავიხსენო ბოლოს რომელი ფილმი ვნახე, იმიტომ რომ რაღაცებს ყველაფერს ისე რა უცნაური, აი ბოლოს ახალი წლის დღეებში თავიდან ბოლომდე ვნახე კიდევ ერთხელ შერეკილები. და კიდევ ერთხელ უდიდესი სიამოვნება მივიღე, მაგრამ ვინაიდან ყველას ნახე აქვს, კიდევ ერთხელ ნახონ, ურჩევ. და ფილმოგრაფიას ჩემი საყვარელი რეჟისორის ურჩევდი, ბერგმანის. კონკრეტულად კიდევ ერთხელ თუ აქვთ დრო ნახონ ფანი და ალექსანდრე და საერთოდ ყველა მისი ფილმი. და კიდე ერთი ფილმი, რომელიც მაინცში, რომელიც ძალიან დიდი შთაბეჭდილება დატოვა ჩემზე, ეს არის კოპოლას თარგმანში დაკარგული. უდიდესი შთაბეჭდილება დატოვა ჩემზე, აღარც მეკონა, რომ ეს ასეთი ტიპის კინოს იღებ კიდე და აკეთებ. მე ვარ ძალიან ცუდი მსმენელი. თუ წავაწყდე, თუ მომაწოდეს კარგი მუსიკა, დიდი სიამოვნებით უსმენ, მაგრამ ისე რომ მე თვითონ ვეძებდე და ყოველ წუთში იყოს ჩემი სულის ნაწილი. აი მაგალითად გუშინ ღამე რაღაცა დრო გქონდა სპექტაკლის მერე და კიდე ერთხელ მოუსმინე მისი PJ Harvey-ის რაღაცა სიმღერებს. და აი როგორც ერთი 15 წლის წინ კასეტა მქონდა, მაშინ კასეტები ყო და ახტაცებული ვიყავი. ისე ეხლა ვარ, აი გაგიჟებული ამ ხალხი და კიდე მე ავიღე და ჩემი საყვარელი Depeche Mode-ის Personal Jesus მოუსმინე და რაღაცა დრაივ კინო არა, ისე მომწონს ის კლიპი, ვგიჟდები სალონში რო ხდება მოქმედება. და კლასიკური მუსიკისთვის მე არა ვარ კარგი მრჩეველი, არიან უკეთესი მრჩეველები და მათ მოუსმენ მეც სიამოვნებით. ჩემი ოცნება პარიზის ოპერაში ერთხელ მაინც მოხდა. აი ოცნებად ისე მცხენია 1000-ჯერ ვარ ნამყოფი პარიზში, რაც იქ ჩემი დაცხოვრობა და ვერც ერთხელ და ამას განწყობა დრო ჭირდება და კიდე რაღაცა გიჟდები ისე მინდა მოხედა, ავისრულებ ამ ოცნებას. ძალიან ბანალური ვიქნები, არაფერს ახალს არ ვეტყვი, მაგრამ მაინც მგონია რომ რომის არ ნახო არ შეიძლება საოცარი. რომ ნახე, ძალიან ბევრი ქალაქი არც მაქვს ნანახი. ჩვენ კიდევს მოგზავ. საერთოდ აღმოვაჩინე რომ თურმე იტალია ჩემთვის აღმოვაჩინე. საოცარი მხარეა. აი ნამდვილად დალოცვილი ზემოდან საოცარი. რომში არ ნახო, არ წასვლა და არ ნახო არ შეიძლება. აი მე გავარ ცოტა ვიცი საჩელება. გაგუშინ გვინდოდა მე ჩემ შვილებს და ჩემ მეუღლეს სპექტაკლის მე ისე მომინდა სადღაც წასულიყავით. აი ესეთი ადგილი რო იყო, სადაც შევძლებდი ჩემ თინეიჯერ შვილებს ერთად, თუნდაც ცოტა ან მეცეკო ან რაღაცა, ნუ არა, მე ვნებია და მომ კლუბში წავიდე და მე იქ სასაცილოდ იქნებ ბავშვებში ერთხელაც. მაგრამ ეგეთი ადგილი არ იყო და მე წავიდე ლოგატოში და ნამსხვარი ჯამით სასიამოვნო იყო. მე არ ვიცი, აი რამოდენიმე თაობამ რომ ერთად შეძლოს ყოფნა, ესეთი ადგილი არ ვიცი თბილისში. მაგრამ ჩემი შვილები ამბობენ რომ არაჩვეულებრივი ადგილი არის მედიათეკა ბაგის პარკში და სკოლა როცა აქვთ 1 საათი 13 საათამდე სტადიან, მაგრამ თუ აქვთ 1 საათი ამ ჩვენ იქ ვიქნებით მედიათეკაში და მე მეცინება, იმიტომ რომ იქ ხმამ ლაჩურჩულიც არ შეიძლება და იჭდება იმუშაო ყველა მუშაობს. ამათ იქ სიამოვნებ ყოფნა, კითხულობენ ან მუშაობენ ან საკეთებენ. ესა ესე თქვა რომ წაიკითხო და იმუშაო ესეთი ადგილი. დროის გასატარებელი. თბილისში, ძველი თბილისი ტრადიციულად ჯერ კიდე რაც შემორჩა არა ჩვეულებრივი ადგილები, ჩემი საყვარელი ეზოები და სახლები, აუცილებლად ჩვენი ოქროს ფონდი, არაჩვეულებრივი ჩვენი ღვინის არდაფები, რომელიც ფაქტობრივად უკვე მუზეუმებია.
არაჩვეულებრივი ელისელიძეზე სოლოვაკში ისეთი კარგი ადგილებია. სადაც აი ნამდვილად რაღაცას ძალიან ისეთ ძალიან ქართულს და ამავე დროს თან ძალიან თანამედროვეს და ევროპულს და რაღაცას წააწყდება ადამიანი. გაჩნია ტურისტს რაც უყვარს, ფეხიც არის ურჩევა. არც კი ვიცი რა რჩევა უნდა მივცევე. ვიმეგობრო დამწყებმა მსახიობებმა და უფროსებმა. აი ამ რჩევას მივცე. რჩევას გერეთ, მე ჩემ თავსაც ამას ვურჩევდი ყველას, რომ ვიმეგობროთ თაობებმა. თეატრში არეთ. ეს არის ჩემი რეკომენდაცია. მიუხედავად ყველაფრისა, დროის უქონლობის, შეიძლება ზოგჯერ თავი არ აქვს, მხარში დაგვიტეკით. თეატრში არეთ.